გადავღებლად თავშუახევის მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზე. ღამი ძლიერი ქარბუქი იყო, თოვლის საფარი დაბაზონაში 30-50 სანტიმეტრია, მაღალი ზონის სოფლებში კი ნალექმა 60 სანტიმეტრს მიაღწია. ორხიდიანი ავტოტრანსპორტის გადაადგილება შესაძლებელია ადმინისტრაციული ერთეულების ცენტრებამდე. თავისუფალია ბათუმი ახალციხის საავტომობილო გზის შუახევის მონაკვეთი, მუნიციპალიტეტის სოფლებში კი საავტომობილო მიმოსვლა შეუძლებელია. ელექტროენერგია არ მიეწოდება ბარათაულის, ჭვანის, წყალსაყრის, ოლადაურის, ჩამბის დაჭილობრივ შუახევის ადმინისტრაციული ერთეულების სოფლებს. დენის გარეშეა დარჩენილი აბონენტების 50%. სასწავლო პროცესი შეწყდა 15 საჯარო სკოლაში. 5 ბაღიდან სააღმზრდელო პროცესი მხოლოდ დაბისა და ჭვანის ბაღებშია. დაახლოებით ამ ეტაპსაც 50%-ამდე არ მიეწოდება ელექტროენერგია 4000 აბონენტიდან. ტერიტორიულ ადმინისტრაციულ ორგანოებთან დამაკავშირებელი გზა, ანუ საჭოებით, მოსულების საწინააღმდეგო ჯაჭვების შესაძლებელია გადაადგილება ორხიდიანი მანქანებით, ხოლო უკიდურეს სოფლებთან ამ ეტაპისათვის ზები არ არის საწმენდი. 15 საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესი ჩაიშალა. 5 ბაღაბაღიდან 3 ბაღაბაღში არ არის მეცადინეობა უშიქობის გამოკვლევას, ასე რომ ენერგოპროჯოზიას წარმომადგენლები მუშაობენ ინტენსიურად, ხვირდებიან, რომ შეეცდებიან საღამომდე მინიმუმამდე დაიყვანონ ეს ყველაფერი.